შემდეგში უკვე ერთი სავარჯიშო გვაქვს დასაწერი. ესე იგი, უნდა შევქმნათ ცვლადი, raining-ი, წვიმს თუ არა, ესე იგი, თუ წვიმს, მაგ შემთხვევაში უნდა დაუბეჭდოთ, რომ I'm going to dance in the rain. თუ არ წვიმს, ესე იგი, თუ raining-ი, ანუ ცვლადი არ იქნება ჭეშმარიტი, მაშინ I'm going to dance in the sun. ეს უნდა დავბეჭდოთ. აი ეს და ეს. ცვლადი შევქმნათ. დავაკოპიროთ ეს raining-ი. ესე იგი, შევქმნათ ცვლადი, raining-ი უდრის true. ჩამოვედით ქვევით, შემდეგ if raining-ი, ანუ თუ raining-ი არის ჭეშმარიტი, მაგ შემთხვევაში print გავხსენით ფრჩხილი, გავხსენით ბრჭყალი და show exercise დავაჭიროთ და აი ეს უნდა დავბეჭდოთ. ეს შეგვიძლია დავაკოპიროთ და ჩავსვათ აი აქ. გადავედით ბოლოში და თუ არ წვიმს, ესე იგი, თუ raining-ი არ არის true და ამ შემთხვევაში თუ raining-ი არ არის true, მაშინ გამოდის, რომ raining-ი არის false, ხო? ესე იგი, თუ raining-ი არის false და ამას ვწერთ else 1 else ორ წერტილი აუცილებლად, ესე იგი, თუ ეს პირობა არ სრულდება, მაშინ დაბეჭდე print ფრჩხილი გავხსენით, ბრჭყალი გავხსენით და აი ეს ტექსტი დავბეჭდეთ. მონიშნეთ, Ctrl C, გავთიშეთ, ჩავა paste-ეთ და run. Raining-ი true არის, ამიტომ დაიბეჭდა ეს ტექსტი, მაგრამ თუ raining-ს გადავაკეთებ false-ად, მაშინ დაიბეჭდება უკვე ქვევით დაწერილი ტექსტი, ანუ ეს. Submit continuous დავაჭიროთ, ესეც ჩაგვითვალა, გადავედით და აქ უკვე ეს დავასრულეთ და ბეჯიც ავიღეთ. გადავედით 4-ის მესამე კვეთავზე.